შემდე? არა, მოიცადე, არ შეხოდე, არ გაფრინდეს, დაიცადე. მე შემდე პირველი კლასი. სად არის? ვაიმე, ნახე როგორ დაიმაშება. წვალობს. იამას. აუ, შევა ორი წუთი მოფერები და გავუკავე. ვაიმე, როგორ წვალობს, შეხედე. მას მოდი გავუშვა. შევალ რა. მე და კატა მომა. არ შეცვიდეთ, ძალიან შეეშინა. არა, შეეშინა. მე და შემეშვე. ნელა შედით, არის ნუ ყვირი ხარ, შეეშინდა. შედი გადამაღებინე. აქეთ არ გამოუშვათ, კაცო. გააღეთ ფანჯარას, ერთი წუთი. ფანჯარა გააღეთ, ცოდოა. გიორგი, მიირბინე, ფანჯარა გააღეთ. ისა გამოდი თათია, ეშინია ესე. თათია, გამოდი.